და ბექა პატურაშვილი. მორიგი საწარმო უბედური შემთხვევა, რასაც ახალგაზრდა მამაკაცის სიცოცხლე ემსხვერპლა ჭიათურაში გამამდიდრებელ კომბინატ სოფ ორში ზეინკალი რეზო ტალახაძე მუშაობისას მესამე სართულის კიბიდან ჩამოვარდა და ადგილზე გარდაიცვალა. მომხდარს თვითმხილველებიც ჰყავდა. უბედურ შემთხვევას გაუფრთხილებლობას უკავშირებენ კომპანიაში საქმეზე გამოძიება. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 240 მუხლით დაიწყო, რაც სამთო სამშენებლო ან სხვა სამუშაოს წარმოებისას უსაფრთხოების ნორმების დარღვევას გულისხმობს. ურემი რო გადაბრუნდება, გზა მერე გამოჩნდება, მერე ყველა გააკეთებ, უშ აქ რთული ყოფილაო. მანამდე უნდა იცოდე, ხელმძღვანელი მისი ხარ, ჩემი პატრონი ხარ, ხელმძღვანელი ადგილობრივი რომ მანამდე უნდა იცოდე იქ მუშისთვის სახიფათოა თუ არ არის. ნამდვილად არ გამოირჩევა ჯორჯიან მანგანეზი მაღალი სტატისტიკით, მით უმეტეს ფატალური შემთხვევებით და ეს სეგმენტი ჯობია რომ ამას მეტი ყურადღება მიაქციონ, როდესაც ასეთ ფაქტებზე საუბრობენ. ჩვენ მუდმივად ვცდილობთ ამ ფაქტების აღმოფხვრაზე, მაგრამ ბევრი გარემოებების გამო მაინც ხდება ესეთი უბედური შემთხვევები.